გულში სიყვარულის მზია მომდის. შენ თან შეხვედრამდე წამებს ვითვრი. თვაზე სიყვარულის ცრემლი მომდის. ასე რად მიყვარხარ, არც მე ვიცი. მინდა შენ მოგიცხნა ეს სამყარო, მუდამ ხელის გულზე რომ გატარო. მინდა ოცნებები აგიხთინო, სევდა არასოდეს მოკაკარო. მინდა ცხოვრების გზა გაგიკვალო, ციდან ვარსკვლავები მოგიწყვიტო. მინდა რომ შენ ხიმის უდარაჯო, შენ კი არასოდეს მოიწყინო. შენთვის სიცოცხლეს არ დავინანებ, მუდამ მეყარები უსასრულოდ. შენთვის არაფერს არ დავიზარებ, თავსაც შემოგწირა უსათუოდ. ჯერ სულ პატარა ხარ სიხარულო, თუმცა იმედები გამიმრავლე. ჩემო ცხოვრებავ და გულის მზეო სულში დიდი სითბო ჩამიხვარე. შენ მე ეს სამყარო მაგრძნობინე, თავი უკვე ძლიერ შემოყვარე. თითქოს ჩემი თავიც მაპოვნინე და ეს სიყვარულიც შენ ვასწავლე. შენ სტუმ ხარ, არ ამბობ არაფერს, სუსხია, თოვა ვიღლები. ახალს ვეღარ გეტყვი ვერაფერს, ძველი გრძნობისგანაც ვიცლები. გიყურებ, ვერ ხედავ შენ სახეს. ზამთარსაც უშენოდ შევხვდები, ახლოს ხარ, მაგრამ მე ვერ გამჩნევ, შენც უკვე ვერაფერს ვერ ხვდები. თვასაც არ მომხუჭავ ამ ღამეს. ფიქრემა განდევნეს ფიქრები, ზამთრის სუსხს უამბობ ჩემს სათქმელს, ზეციდან ეშვება ფიქრები. ღამე მოწნებები წაიღო. მე კი გრძნობისაგან ვიცლები, თუმცა შეცდომებს ვერ პატიო, მაინც სულ შენს გვერდით ვიქნები. შენ სტუმ ხარ, არ ამბობ არაფერს, ზამთარსაც უშენოდ შევხვდები. ახალს ვეღარ გეტყვი ვერაფერს, სიჩუმეს უთქმელად ვნებდები.